მოგესალმებით მეგობრებო. გამოჩდით. გამოვჩდით ძალიან ცოტა ხნით. გამარჯობა. გამოვჩდით, ძალიან დიდი პრობლემები არის ინტერნეტთან. მოკლედ, მერე ცალკე ვიდეოსაც ჩავწერ და არ გაბედოთ და არ იყიდოთ სელფის, რა ქვია, ბარათი და ინტერნეტი აქებენ, მაგრამ აი საშინელებაა რა, ვერ გავედით ვერ საიდან როუმინგით. კრუიზი არის სასწაული მეგობრებო, აი ძალიან კარგია, ჩემი ემოციების გაზიარება ვიდეოშიც მინდოდა, მაგრამ აქაც ვიტყვი. ანუ იცით რა არის, აი ძალიან საინტერესოა, რომ ყოველ დღე სხვა ქალაქში ხარ რა. ახალი, აი მაგალითად გუშინ წინ ვიყავით კოტორში, სულ სხვანაირი ემოცია, ანუ იმ ქალაქს სხვანაირი ვაიბი ქონდა. ეხა იმაში ვართ, რა ქვია, მიკონოსში, აი სულ სხვანაირი ვაიბი აქვს. აი რა ვიცი რა, ზღაპრულია მართლა რა. აი ვტკბებით და არ გვინდა აქედან არცად წასვლა. მაგრამ დრო ისე ჩქარა გარბის მეგობრებო, როცა აი გართული ხარ მომენტით, რომ აი არ ვიცი, მირბის გარბის და არ გელოდება არაფერი, როგორც გემი არ დაგელოდება. ნახეთ რა ლამაზია აქაურობა. ამიტომ ყველას გირჩევთ, ჩვენი რეკომენდაცია არის სასწაული ემოციები დაუწყარი ნამდვილად. ვაიმე რას აკეთებენ? ყველა, რეალურად ყველა ადამიანმა უნდა სცადოს ესეთი მოგზაურობა. ხო, აი სულ სხვანაირი ემოცია, მაგალითად, ანუ რო ისვენებ დაუშვათ მხოლოდ ზღვაზე და ერთ ადგილზე ხარ, ეს სულ სხვა ემოციაა და კრუიზის აი ვაიბი სულ სხვანაირია რა, აი ეს მთელი დღე ზღვაში რო ხარ და აი ანუ ენით ვერ აგიღწერთ, უნდა გამოსცადო. ეხლა ვართ საბერძნეთში, ქალაქი მიკონოსი, აქ არის თეთრი სახლები, თეთრი შენობები, მოკლედ ყველაფერი თეთრია და სასწაული ატმოსფერო იქნება ამის ხარჯზე. კარგით, ეხა გაკოცეთ და გავიქეცით, ცოტა უნდა რა ქვია, მოვასწროთ კიდე სანამ და კიდევ ერთხელ, რა ვიცი, აი მადლობა ამ საჩუქრისთვის, მადლობა რა თქმა უნდა ბონდოს, რომ აი მის შესაძლებლობა მოგვცა, აი ესე ესეთი გამოცდილება მიგვეღო. კი და ამდენი ახალი ემოციით დავიტვირთოთ და გავბედნიერდეთ. თინა, შენი და ბონდოს ვალსზე დავიშოკეო, გვწერენ. რა კარგია, მადლობა. აუ, ძალიან, ძალიან მაგარი იყო. მერე კიდე ბევრს ვილაპარაკებთ რა, რა ვიცი, აი იმდენი რაღაცა გვაქვს მოსაყოლი, რომ რავი, ვერ ვასწრებთ მეგობრებო, ინტერნეტი არ გვაქვს და ვერ ვდებთ ვერც ფოტოებს, ვერც, მაგრამ ყველაფერს დავდებთ. რამდენი არაფერი არ მინახია ბავშვებო, მაგრამ ყველაფერს ვნახავ. აბა გაკოცეთ და ჩემი შლიაპა ლამის მომპარა იმან ქალმა. ნელ-ნელა დავდებთ ყველაფერს, გაგიზიარებთ, აი აბსოლუტურად რაც გადავიღეთ, ყველაფერს დავდებთ და აუცილებლად გვადევნეთ თვალი, მაგრამ აი შეძლების და გვარად რა, იმიტომ რომ თან კარგია ხალხო, ნახეთ, ვაიმე არ მინდა წასვლა. მაგრამ კოტორიდანაც არ მინდოდა წასვლა. ძალიან გავშავდი, მე ვეღარ ვიცნობ. გაკოცეთ აბა, მიყვარხართ. გვიყვარხართ, ყველას მოკითხვა. აუ, ესენი რა საყვარლები არიან, პროსტა ნახეთ რა. მეც მინდა ბებო რო ვიქნები, ესეთი პაპა მყავდეს..